თვითმმართველობის რეფორმაზე ისაუბრა დღეს მთავრობის კანცელარიის რეგიონებსა და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსმა. ირაკლი მელაშვილის განცხადებით, რეფორმა გრძელვადიანია და რამდენიმე წელს მოიცავს, თუმცა მისი პირველი ეტაპის დასრულება 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებამდე იგეგმება. გაიზრდება თვითმმართველი ქალაქების ოდენობა, სტატუსი იმ ქალაქებსაც მიანიჭებათ, რომელთა მოსახლეობა 15000-ზე მეტია. ამასთან, მისივე თქმით, თვითმმართველობას თავისი ფინანსური შემოსავალი ექნება და მის საქმეებში ვერავინ ჩაერევა. მელაშვილის განმარტებით, დღეს მოქმედი კანონმდებლობით ისეთი საკითხებიც კი, როგორიცაა წყალმომარაგების შეწყვეტა, რომელიღაც სოფელში ცენტრალური ხელისუფლების გადასაწყვეტია. გამიგზელდა, მაგრამ ახლა მთხოვეთ თვითმმართველობაზე, რომ ქონდეთ წარმოდგენას ადამიანებს ელემენტარულად გადაადგილება უჭირდა საკმაოდ. ჩვენ ვარ ყველაზე მსხვილი თვითმმართველობა ევროპაში, ყველაზე დიდი თვითმმართველობა მოსახლეობით. 70,000 არის საქართველოში თვითმმართველობის საშუალო მოსახლეობა. საშუალო ევროპული მაჩვენებელი არის 7-დან 10,000-მდე. ეს რატო კეთდება? 7-10,000 როდესაც ხორობს, მას მარტივი კომუნიკაცია აქვს ხელისუფლებასთან. ის ადამიანები, ვინც არჩეული არიან ამ 7-10,000 კაცით, ისინი მუდმივ კონტაქტში არიან მოსახლეობასთან, იმით რომ ფაქტიურად სამეზობლოა. თვითმმართველობის პრინციპი არის ის, რომ თვითმმართველობაში ერთიანდებიან ის ადამიანები და ის დასახლება, რომელთაც საერთო ინტერესი გააჩნია.